2024. საქართველოს ეროვნული ნაკრები დიდ ევროპულ საფეხბურთო ფორუმზე თავის გზას იწყებს. პირველ სადებიუტო მატჩამდე 24 საათი რჩება თურქეთთან თამაშის წინ ჩვენმა გუნდმა ფელბერტი სასწრაფო ბაზაზე ბოლო ვარჯიში ჩაატარა. ამ დროისთვის საქართველოს ნაკრები უკვე დორტმუნდშია. ფეხბურთელები საბრძოლო განწყობაზე არიან და ამბობენ რომ ევროპის ჩემპიონატზე მხოლოდ მონაწილეობისთვის არ ჩასულან, უფრო მეტიც მათ უნდათ რომ ევრო 2024-ზე ქართული კვალი დატოვონ. ნოდარ სიმსივე იმყოფება გერმანიაში და რა თქმა უნდა ის უფრო დეტალურად მოგვიყვება ნოდარ საღამოშვიდობისა. საღამომშვიდობისა, სიამაყე, საბრძოლო განწყობა და ნერვების თამაში. დიახ, დღეიდან ნებისმიერი ქართველის ხასიათში აი ეს ბუნება ჭარბად იქნება მოწყობებული, რადგანაც დიახ, სწორად აღნიშნე, დიმა 24 საათი რჩება ისტორიულ მატჩამდე. დღეს ფელბერტში საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა მატჩის წინა ბოლო ვარჯიში ჩაატარა სამწუხაროდ გუნდთან ერთად არ ვარჯიშია ოთარ კიტეიშვილს. ბოლო ინფორმაციით სავარაუდოდ ის ხვალინდელ შეხვედრას გამოტოვებს. რა შეეხება სხვა ფეხბურთელთა მდგომარეობას გუნჩი საბრძოლო განწყობა, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ტიტული მადგანის კომენტარი, შემდეგ დავბრუნდებით და განვაგძოთ საუბარი. არ ვფიქრობ, რომ ვიღაცა შეიძლება ჩვენთან თამაში გაუხარდეს, ან ხელწამოსაკავები ვიყოთ. ალბათ დიდ ყურადღებას არ ვაქცევთ სახელს და გვარებს და ნაკრების სახელებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ დავამტკიცეთ, რომ ყველა გუნდთან თამაში შესაძლებელია და ვფიქრობ, ევროპის ჩემპიონატზე მოხვედრილი გუნდები ასე ვთქვათ, შემთხვევით არ არიან და არც ჩვენ ვართ ეს გამონაკლისი და ამ ყველაფერს ვფიქრობ, ევროპის ჩემპიონატზე ყველას დავამტკიცებთ და ყოველივე თამაშზე გავალთ ჩვენ მოსაგებად და იმედი მაქვს, რომ ისე დასრულდება ყველაფერი, როგორც ჩვენი მიზანია. ბევრჯერ მიფიქრია, ღამე რო წვევი ხოლმე, აი იქ რა მოხდება. დორტმუნდის სტადიონი ხო ისეთი სტადიონია, განსაკუთრებული სტადიონია, რომ იმედია, რომ რაღაც ერთ ფერში ვიქნებით ყველა და იმ გარემოს რო დავინახავთ, რავი, ალბათ აი ემოციებით გავიტენებით ალბათ ბიჭები და აი ერთი დაბურცკვლა იქნება. ხო, აი ეჭველი და აი მაგრად მინდა, რომ აი ეგ ემოციები გავიცადოთ და აი აუცილებლად ვისიამოვნოთ. ძალიან გახარებული ვარ აქ რო ვართ დღეს. რო ისტორია დავწერეთ ევროპის ჩემპიონატზე, რო პირველად ვართ. პირველი თამაში თურქეთთან, ვიცით როგორ თამაშობენ და ვემზადებით 100%-ზე, რომ ეს პირველი თამაში მოგებული იყოს ჩვენთვის და კარგად დაიწყოს ეს ჩემპიონატი. შანსი მომეცემა, რომ ვითამაშო და მეექნება რო გავიტანო გოლები, ვიცი რაც შემიძლია და სულ ყველაფერს გავაკეთებ, რომ 18-ში თურქეთთან ჩემი პირველი გოლი გავიტანო. საქართველოს თურქეთს მე-6-ე შეხვდება, აქამდე გამართული 5 მატჩიდან სამწუხაროდ ოფიციალურ შეხვედრებში ჩვენ გამარჯვება ვერცერთხელ ვერ მოვიპოვეთ. იყო მხოლოდ ერთი ამხანაგური შეხვედრა, რომელიც საქართველოს ნაკრებმა მინიმალური სხვაობით გაიმარჯვა. რა შეეხება ჩვენი მეტოქის სტატისტიკას ევროპის ჩემპიონატზე, არც თუ ისე სახარბიელო სტატისტიკა აქვს თურქეთის ნაკრებს. პირველ ტურში ჩვენი მეტოქე ვერცერთ შემთხვევაში ვერ ახერხებდა გამარჯვების მოპოვებას. 5 შეხვედრიდან 5-ვე მცდელობიდან უფრო სწორედ 5 მარცხი თურქეთის ნაკრებს პირველ ტურში. მეცაც გეტყვით, თურქები საერთოდ გოლის გატანასაც ხშირ შემთხვევაში ვერ ახერხებდნენ. იყო გამონაკლისი მხოლოდ და მხოლოდ ევრო 2000, როდესაც იტალიის ნაკრებს შეძლო და გაუტანა ის ერთადერთი გოლი. რაც ეხება ვიჩენცო მონტელას, იტალიელი სპეციალისტი არის პირველი მწვრთნელი თურქეთის ნაკრების ისტორიაში, რომელმაც პირველი უცხოელი მწვრთნელი, რომელმაც შეძლო და ფინალურ ეტაპზე გაიყვანა თურქეთის ნაკრები. ისე კი ისტორიაში ყავდათ მათ იტალიელი მწვრთნელი 1994 წელს და მას შემდეგ უკვე ვინჩენცო მონტელა, რომელმაც გაიყვანა, შეძლო ფინალურ ეტაპზე თურქეთის ნაკრებისა. 8 შეხვედრა მონტელას ხელმძღვანელობით თურქეთის ნაკრების სტატისტიკა. 8 შეხვედრა, აქედან 3 გამარჯვება, 2 ფრე და 3 მარცხი. გუნდს 5 მატჩიანი მოუგებელი სერია აქვს, აი ეს ბოლო ამხანაგური მატჩებიც რომ ჩავთვალოთ, 5 მატჩიანი მოუგებელი სერია აქვს. მე ჩვენ მაყურებელს აუცილებლად ვეთქვი, კიდევ ერთხელ გაუმეორებ, რომ რაც უფრო დრო გადის, მეტი ქართველი გულშემატკივარი ჩამოდის დორტმუნდში, უფრო და უფრო ჭარბად ხვდება თვალში ქართული დროშები დორტმუნდის ქუჩებში და ხვალ, როგორც იცით, დილის 11 საათიდან იქნება შეკრება ვესტპარკში. ჩვენი გადამღები ჯგუფი, რა თქმა უნდა, იქ ვიქნებით მათთან ერთად. თითოეულ
მათ მსვლელობას გავაშუქებთ პირდაპირ ეთერში და მოვალთ აგერ სიგნალ იდუნა პარკამდე გულშემატკივრებთან ერთად ასე წარმატებები მინდა უსურვოთ. დიდი მადლობა ნოდარ, ჩვენ ახლა რომ ვიგვიშანთ ფორმალიდან ამოვარდებით ნამდვილად, ნოდარ სიმცირე საუბრობ და პირდაპირ ეთერში გერმანიიდან წარმატებები საქართველოს ნაკრებს და იმედია ის სტატისტიკა გაგრძელდება, რომელიც ნოდარმა გითხრა პირდაპირ ეთერში.